ქედმაღლობით დამაყი ხასიათით ვიარე ჩემი მოწიფული ცხოვრების პირველი ნაწილი. ბევრს დავეხმარე, ბევრიც დავიცავე და გზაზე დავაყენე. თუმცა მაინც და მაინც ქაშმირის პალტოს და სუშის ჭამას გადამაყოლეს და რა ვჭამე შენთან ყუფარი აბა მაძაღლო. და არავის 8 წელში არ ვერევი მე და ნურც ნურავი ჩაერევა ჩემს 9 წელში. ხალხის ფულით მაძღარი და გამწარებული ბიძინას ფიქრი ის კი არ არის მარტო არჩევნებში მოვიგო. იმასაც ფიქრობს მიშამ არ დამასწროს და იქით არ მომიგოს. მაგრამ მეტი ფიქრი არ იცის ბიძინა. ქოცია და იმიტომ. მაგრამ ქოციც ადამიანის შვილია და იმის ფიქრი მაინც უნდა ქონდეს. ისეც მოუგო არჩევნები, რომ ჩემი მოგებული ჯობდეს მის მოგებულს. შენ რომ ხარ ბიძინა, მისდანა კაცის არჩევნებში გამარჯვება არ ღირდეს იქნება მე რო ვარ მისდანა კაცის წაგებად. თუ გიფიქრია ამაზე შენ. ვუთხარი ერთხელ მოსასპობო ივანიშვილო, ხალხი რომ დაამშიე და არა ეს სწორი საქციელი. დადექი, მოხსენი იმ შენ მუთაკას თავი და მოუმართე ხელი ამ შენს გაღატაკებულ მოსახლეობას მეთქი. რა მიპასუხა თუ იცი? სად მაქვს ფული ბაბაია? სად მაქვს ფულიო? და ამერიკელი კონგრესმენები რო გადარიეთ და წერილს წერილზე აგზავნიან. რატო ხდება თუ იცით? იმიტომ რომ არ ხარ თქვენ წესიერი ხალხი ბიძიკო. მინდა მიმართო ზოგ-ზოგიერთს. ერთად ვიბრძოდით. ერთად ვქმნიდით. ერთად მოვდიოდით. მერე ჩვენი გზები გაიყო. და ახლა ჩახუტების დროა, მუშნი ბოკერია. შენ საკეთებელსაც და ჩემ საკეთებელსაც ოპოზიციის გაერთიანების სიმტკიცე ჯობია. დამიჯერე, ასეა ეს. ოპოზიციის შეკრებებზე ნინო ბურჯანაძე რომ დადის, გავიგე ესეც მე. მაპატიეთ ქალბატონო, მაგრამ მოგზავნილი მგონი ხართ მაინც. ბოლოს მინდა მიმართო ჩემს ქართველ ერთს. რევოლუცია რომ ამბობთ, მიფიქრია მაგაზე მე. 220 წავიდა.